ხნეთის ცენტრში 2005 წლის 5 აპრილს პოლიცია მისთვის ჩვეული ნელი ტემპით პატრულირებდა. Უკვე დაღამებული იყო, როდესაც პატრულის ეკიპაჟმა საეჭოდ მომავალი თეთრი ფერის 06 მარკის ჟიგული გააჩერა. ძღოლი ვაგარშაკ გაიკისზე ლორის რუსო აღმოჩნდა. Ის მაშინვე ნარკოლოგიურ დისპანსერში გადაიყვანეს და სიმთვრალეზე შეამოწმეს, თუმცა თრობის ხარისხი არ დაუდასტურდა. Loris Russo patrulebma ukan tsnetshi daabrunes. Tavisi mankana mitsolit daakokines da gaushos. Am dros sapatrulo mankanas shinaga sakmeta saministros generaluri inspektsia muadga da patruli Aleksandre Mkheidze krtamis aghebis braldebit daagava. Patruli Mkheidzis daakavebis istoria tsina dges daiqo. Chem shultan dakavshirebit Loris Russom mimartsa vitomda gen inspektsias ro patruli inspektori Mkheidze avitsrovebda რო ის ეწეოდა მეწარმეობას, აცხობდა ბულკებს და ესეთ საკონდიტრო მასალებს რუსთავში და 06 მარკის მანქანის რეალიზაციას უკეთებდა დაბაწყნეთში. Loris Russom განცხადებით გენერალური ინსპექციის მაშინდელ უფროს ვასილ სანოძეს მიმართა, რომელმაც სპეცოპერაციის ჩატარება თანამშრომლებს დაავალა. Პირველიც სწორედ Loris Russo დაიკითხა, რომელმაც ჩვენებაში ჩაწერა. ამჟამად ვეწევი მცირე ბიზნესს, კერძოდ რეალიზაციას უკეთებ საკონდიტრო ნაწარმს. Პირად საკუთრებაში მყავს 2106-ის მარკის თეთრი ფერის ავტომანქანა, ნომრით RBB301. დაბაწყნეთში ჩემს პირად საქმეზე ხშირად მიწევს ასვლა, სადაც არაერთხელ გამოჩერა პატრულ ინსპექტორმა ალეკო მხეიძემ და უმიზეზოდ მდემდა ბრალს სხვადასხვა ავტოსაგზაო წესების დარღვევაში და მძალავდა სხვადასხვა თანხას 10-20 ლარის ოდენობით. Მას შემდეგ, რაც ალეკო მხეიძისგან აღნიშნულ ქმედებებს დასასრული არ უჩანდა, მე იძულებული გავხდი 2005 წლის 5 აპრილს დახმარებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციისთვის მიმემართა. გენერალურ ინსპექციაში მას ფული დაუნომრეს, 2 20-ლარიანი და 1 10-ლარიანი კუპიურა და წნეთში გაუშვეს. მას შემდეგ, რაც პატრულების ყურადღება მიიქცია, ის გადაიყვანეს ნარკოლოგიურში. Რა მოხდა უკან დაბრუნებისას, ნარკოლოგიურიდან წნეთის მიმართულებით? Loris Russo ჩვენებაში განაგრძობს. Patronom Khidzem, gabrazebulma mitkhra, sheni gulistvis davkharje benzini da dro da tu ginda dagibruno sabutebi unda gadamikhado 20 laris odenobito. Shevatqera ro migi martvis motsmobis gadmotsemas arapirebda, gadavukhade motkhonili tanxa. Is shemdegats momtsa sabutebi da gasagebi. Chveni advokatis mier moziebuli ikhna qela magazia, qela jikhuri Loris Russos suratis, mankanis tu abarebda eseti pironeba vinmes produkts. ყველა მისა ჩვენება ჩვენ ადვოკატს, რომ ესეთი პიროვნება ჩვენთან არ დადის, არს ბულკი, არს არავითარი ნაწარმი ჩვენთვის არ მოუტანია მთელი წლების ტერიტორიას. ამის შემდეგ მხეიძის ადვოკატმა ალექსანდრე კოხიამ თავად Loris Russo მოძებნა და სცადა გაერკვია, თუ რა მოხდა სინამდვილეში. Loris Russo მას შეპირდა, რომ სიმართლეს გაუმხელდა. ადვოკატმა ეს შეხვედრა ფირზე აღბეჭდა. თქვენ დაზარალებულად დაკითხვის ოფში უთითებთ, რომ აი ეს პატრული ალექსანდრე ხეიძე სისტემატიურად გზალადათ წინა ერთი თვის განმავლობაში ფულზე. ჩემი განცხადება დაიწერა ღონისძიების შემდეგ. ეს არ შეესაბამება სიმართლეს, რომ მე ადრე მძალავდა ფულს ალეკო ხეიძეს, ვინაიდან არ ვიცნობდი მე ალეკო ხეიძეს. ჩვენს მიერ შემოვლილი იქნა წლეთში ყველა ეს ობიექტი, სადაც შეიყიდება საკონდიტრო ნაწარმი და ფაქტურად ყველა აბსოლუტურად თუ კი ვინმე გამყიდველი არის გვიდასტურებს, რომ თეთრი 06-ის მარკის ავტომანქანით ჩვენთან არავის არ მოვაქვს საკონდიტრო ნაწარმი და არავინ არაფერს არ გვაბარებს, რა სიტყვა თამაში შესაძლოა. Სწორედ ბრძანეთ. ეს ყველაფერი იქნა დაწერილი ღონისძიების შემდეგ. Loris Russom ასევე უარყო, რომ ის საკუთარი ავტომანქანით დადიოდა წნეთში. და რა სიტყვა თამაში შესაძლოა, ხალხ ეს მანქანა თქვენ თუ არ აქვს, აქ არის ოფიციალური ცნობა, ერთად დასტურდება, რომ ეს მანქანა ამ ეტაპზეც დადის გურჯაანის რაიონში და მართავს დანელიშვილი გურა. ეს მანქანა მე გადმომცეს იმ დღეს, როდესაც უშროება დააპირა ღონისძიების ჩატარება. და რა თქმა უნდა ერთი დღით ყავდა ეს მანქანა და დაუბრუნე უკან, როგორც კი ჩატარდა ღონისძიება. ადვოკატმა შეახსენა Loris Russos ცრუდასმენის შესახებ პროკურატურაში დაწერილი ხელწერილი, რომელიც მას ჩვენების მიცემისას ჩამოართვეს. თქვენ გაფრთხილებული ხართ
საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 373 მუხლით გათვალისწინებული პასუხისმგებლობის შესახებ შეგნებულად ცრუ დასმენისათვის. ხელწერილი ჩემი დაწერილია, მაგრამ მე არ გამაცნეს ეგ მუხლი რას ითვალისწინებს, საერთოდ არ ვიცოდი. ეგ ფორმალურად დამაწერინეს და მომაწერინეს ხელი. თქვენ გამაცანით, რომ მე მეხსნება ეგ პასუხისმგებლობა, მე შემიძლია ყველაფერი დაგიწერო სინამდვილე. და მოგახსენოთ თუ რა მოხდა და რა იმახნა და მზად ვარო დაგიწეროთ ეს ყველაფერი. ამის შემდეგ ლორის რუსომ ყველაფერი, რაც 5 აპრილის ღამის გადახდა, დეტალურად დაწერა და ნოტარიალურადაც დაამოწმებინა. აი ბატონო ადვოკატო, ეს რაც შეესაბამება ალეკო ხეიძესთან, ყველაფერი არის დაწერილი ჩემს მიერ, რაც იყო სინამდვილეში. გეთქოთ. ლორის რუსომ წერილში გენინსპექციაში შემუშავებული სქემა გაშიფრა. ჩემი როგორც ახსნა განმარტებებში ასევე დაზარალებულ და დაკითხვის ოხმებში მითითებული ჩვენებები არ შეესაბამება სინამდვილეს და იგი დაწერილია თანამშრომელთა კარნახით. მოგახსენებთ, რომ მე ადრე მუშაობდი შინაგან საქმეთა სამინისტროს სამართველოში და ვიცნობდი კონკრეტულ თანამშრომლებს და მათი თხოვნით, ვინაიდან მათ აინტერესებდათ ზემოხსენებული ფაქტის გამოვლენა, მე მათ დავეხმარე. მე უნდა წავშულიყავდა პატრულ ინსპექტორის დანახვისთანავე დამერღვია მოძრაობის წესები და თუ კი რაიმე დარღვევაზე შემომედავებოდნენ, მიმეცა მათთვის ზემოხსენებული თანხა. მართლაც მე დავარღვიე მოძრაობის წესები, მათ გამაჩერეს და მითხრეს, რომ ვიყავი ნასვამი. მე შევთავაზე მათ ადგილზე ჯარიმის გადახდა, მაგრამ მხეიძემ მოითხოვა ჩემი ნარკოლოგიურში გადაყვანა. წამიყვანეს ნარკოლოგიურში, სადაც მე არ დამიდგინდა ნასვამობა და დავბრუნდით ისევ წყნეთში, სადაც იდგა ჩემი მანქანა. მხეიძემ მე ფული არ გამომართვა, რის შემდეგაც, სადაც მე ვიჯექი, იმ სავარძლის გვერდზე დავდე 20 ლარიანი კუპიურა. მხეიძეს და მეორე პატრულს ფულის დადება არ დაუნახავთ. მათ ჩემი თხოვნით დამაკოქინეს მიწოლით ჩემი მანქანა, მე წამოვედი და თუ რა მოხდა ჩემთვის არ არის ცნობილი. ჩემი წამოსვლა დაინახეს იქვე მდგომმა გენ ინსპექციის თანამშრომლებმა. თქვენ აქ მიუთითეთ, რომ ის ჩადეთ მარჯვენა სავარძელსა და გარებშუა, ისე რომ ეს ხეიძეს არ დაუნახე. და ის მეორე პატრულს შესაძლებელი იყო დაინახა, აი რა, იგი ხომ უკან იყო. არ ვიცი, სიგნალე იყო და ვერ გავარდა. მოგეს მადლობა დახმარებისთვის. მადლობა და აბოთ პროცესზე მოგვაწერება დავადასტურებ მე ჩემს მიერ. ხო, ბუნებრივია ჩვენ ეს უნდა წარუდგინოთ პროკურატურას ეს მასალები და აქედან გამომდინარე ალბათ ჩვენ მოგვიწერთ პროკურატურაში ბაზარი. მადლობა. ლორის რუსოს ამ დაპირებას წინ დიდი გამოცდა ელოდა. ამ ჩვენებიდან ორი კვირის შემდეგ ვაგარშაკ ლორის რუსომ გენერალურ პროკურორს განცხადებით მიმართა, სადაც მან ზურაბადეიშვილს აუხსნა, რომ მე მხეიძისთვის დანომრილი 20 ლარიანი კუპიურა უნდა მიმეცა შინაგან საქმეთა სამინისტროს გენ ინსპექციის დავალებით, რომელიც ამ უკანასკნელმა არ გამომართვა და ახლა გთხოვთ ხელახლა დამკითხოთო. ამის შემდეგ ის მართლაც დაიბარეს პროკურატურაში დასაკითხად. როცა ურეკავს ჩემი ადვოკატი, სადახა რაკამდე უნდა მოსულიყავი დაუშვა 11 საათზე და უკვე პირველი ხდება, ლორის რუსო პასუხობს: ამათ მოვყავარ. ჩემი ადვოკატი ეკითხება: ეს ამათ ესენი ვინ არიან? დავით კეკუას თანამშრომლები. მოიყვანეს თეთრი ნივით უკანა სამოსამსახურის შესასვლელიდან, შეიყვანეს, აიყვანეს პირდაპირ გამომძიებელთან, დაასვეს და რაც უნდოდათ თვითონ ბატონი დავით კეკუას ნაბზანები აი ეს დააწერინეს. პროკურატურაში ლორის რუსომ ადვოკატ კოხიასთვის მიცემული ჩვენება გადათქვა და მიუთითა, რომ ის იძულებით წაიყვანეს და რაც უნდოდათ დააწერინეს. მოგვიანებით კოხია მას კვლავ შეხვდა. ვაგარშაკმა მას ჩვენების გადათქმის ნამდვილი მიზეზი გაუმხილა. ეს ორი დღე სადღაგაჩერეს. ის თავყავდი მშრალად. ხო. და შემიყვანეს საიდან? იცოდნენ რომ აკრენ ჩვენ ხო? დამწინდა და უკანასკნელი ხო შესაძლოა და კიბერებზე დედამონკალა ამ ნაპახლე უძილარი ნაპახველი არის მათრიეს მეცხრე საფულო. ჩვენ ვინ მოგიყვანა იქ მიიქეს? არ იცი მაგ საფულოვანი. იმან იმ ნაბიჭვარმა ვისიც ის არის რა გვარია ის პატარა ბიჭი რომელმაც ის მანქანა ჩამოაყვა იმ სუკებიშვილი მოგიყვანა მე. სუკებიშვილმა და მივა უკანში აყენეს უკანა იმიდან. კიბეებიდან, მიმიდან, ამიყვანეს, ხოლო და შემიყვანეს კიბე.
კლეი მასთან გაუნდიებდი. შე შიქო რა და შე რა საკეთებო. შემოიძო. გაუძევლი გეუნდა. გაუძევლი ხო. მე რას მეუბნებიან? შენო შეიძლება ის ჩვენება რომ მიეცო ის დაიგულესო და რა ვაცო. შეიძლება იყავი კაცი ისო ესო მარა ეს კეპატიებო რა ხო. ადვოკატთან საუბარში ლორის რუსოვ კეკუას და მის უფროს ვასილ სანოძეს მართლაც ახსენებს. ასევე საუბრობს ფულზე, რომელსაც მან ამ საქმეში ხელი მოკიდა. ალეკო, მე ხმესთან ამსაჯებს და მე რასაც გელაპარაკებობდი, გელაპარაკები დღესაც არა, მე ხმაში მართალი ვარ მაგრამ მე მაგის დედამოწაფე რაღაცა კაპიტულს მოუკიდე ხელი, შევეცი ჯერ კაპიტულს, მე ვიცი რომ ხვალდაზე ეკოლოჯიურ დამოკიდებას ამოდევე დამოკიდებას ვერა ვუყურებ. ხვალდაზე ახეთი იქნება თუ აიძულებ რომ შევხვდები. ხო კაცურად ხო რო ეს როგორ სამბეჭო ამის მოკტები ამენ დალი ნერვიულობა მაქვს მაგრამ მე ეს ვიცი ყოველდღე თვალი ხარ ვიდრე ანუ გადასხო საღატო იკეთება ანუ ამიდა მაგის გადასხმა და გადასხმა რას მიხდის მე კიდე იმის ვერიდება იმ კაცს არა არის კაცო ის კაცო ახლა სიმართლე სიმართლეა და თუ კი ესეთ გამომავალ სიტუაციაში შეგაყენებენ მაგის დედავატირო ახლა შენი სიცოცხლე უფრო მეტი ღირს ვიდრე ეგ საქმე მაგის დედავატირო ეგენი არიან ბიჭო მაგას წერი გადაიკიდე ინტერესები არიან მაგას გამომყარო ბაფიოზე პროკურატურა მხეიძეს ბრალი ქრთამის არაერთგზის აღებაში წაუყენა, რაც 12-დან 15 წლამდე ისჯება და საქმე სასამართლოს გადასცა. სასამართლოში მხეიძეს ადვოკატი ვახტანგ თალაბაძე იცავდა. საერთოდ, როცა ქრთამის აღებაზია ლაპარაკი, უნდა იყოს ისეთი დარღვევა, რა დარღვევისათვის თანამდებობის პირი ითხოვს თანხას. აქ პირიქით მოხდა. მათ წაიყვანეს ნარკოლოგიურ დისპანსერში შემოწმების მიზნით. როგორ გონიათ ახლა ქთამის ასაღებად თუ ავტომანქანას აჩერებდა მძღოლს დოკუმენტაციას თხო და გინდა რომ ქთამი გამოძალო. მას წაიყვან შემდგომში ნარკოლოგიურ დისპანსერში და გარკვეულად ჩაატარებ თუ არა იმ ტესტირებას არის თუ არა ეს მძღოლი ნასვამ მდგომარეობაში. საქალაქო სასამართლოში სამჯავრო გამოძიებას მოსამართლე ჯუმბერ კოპალიანი უძღვებოდა. სასამართლო არ კონდა თუ რა მოხდა 2005 წლის 5 აპრილის ღამეს, როგორ ჩატარდა სპეცოპერაცია, მხეიძის დაკავება, ჩხრეკა და ქიმიური ექსპერტიზა. მხეიძის მეწყვილე პატრული თემური რემაშვილი თავიდანვე დაიკითხა. მომივიდა ნარკოლოგიაში. ალექსანდრე მხეიძეში. რომ ნარკოლოგიაში ვინ გააფრთხა ეს დაცვის მხარემ მოიძიე დოკუმენტი ექსპერტიზის ბიუროდან, სადაც აღნიშნულია, რომ ლორის რუსო გააფორმა ირემაშვილმა. მან ასევე განუცხადა სასამართლოს, რომ ნარკოლოგიურიდან წყნეთის მიმართულებით ის რაციას უსმენდა და მხეიძისა და ლორის რუსოს საუბარი არ გაუგონია. საში რომ მომდიოდი ჩვენ უსმენდი რაციას, ხო? აი ესეთი რომ არ შემოთავაზლებია იმას, რომ თქვენ შეიძლება ხართ საში რომ მომდიოდი ნარკოლოგიურის მიერ შეძუფთ ბენზინი დახარჯეთ და მე თან დაჭერთ საქმეს და ბენზინს ჩავისხამთ. სიგარეტს გიყიდითო, აი უკვე წნეჭი რომ მივედით, ესეც არ გასვლის, ხო? არ გასვლის. და საერთოდ მანქანის გასაღები და ამ პიროვნების საუთები ის ხო? გასაღები არ გასვლის, მარტო ზოა მეგანობიტანე და გასაღები არ გასვლის და მარტო მანქანის გასაღები საბუთები ვინ მიცავდა და როგორ გადაუდებდა და მის პასუხი არ აღსულა არ უბრალოდ როცა ორი პატრულია მასში ეკიპაჟში და ერთ-ერთ მათგანს აკავებენ ბევრ საქმეები ნახე ზუსტად ასე დაკავებული წოლწოლად ეს ეკიპაჟის წევრები ირემაშვილი იმავე დღესვე განთავისუფლა იმავე დღესვე ჩემი შვილი გადაიყვანეს იზოლატორში რა დამსახურებისათვის მითხრა იმიტომ რომ იმათ ის ჩვენება მისცა რაც მათ აწყობა თუმცა ვერაფრით ვერ თქვა ის რომ ჩემ შვილს შეეძრო ფული აიღო. რო წამოიყვანეთ ეს კაცი ნარკოლოგიურ დისპანსერში. რამეზე მოლაპარაკება ავტომანქანაში თქვენ შორის. ან ფულზე, ან რამე პატივისცემაზე იყო. თქვენი მხრიდან არ არის. იმას შემოთავაზა რამე.
შულისგან განსხვავებით მხეიძეს ზედმიწევნი თახსობს სპეცოპერაციის თითოეული დეტალი. როდესაც ახალდაბის მიმართულებით დავიძარით, სულ რამდენიმე მეტრი ჰქონდა გავლილი, როცა მუქი ფერის 0.99 მოგვიახლოვდა და გთხოვა გავჩერებულიყავით. მე გადავედი მანქანიდან, რამდენიმე მეტრი გავიარე და მივიახლოვდი. იმ მანქანიდან ჩამოვიდა ხუთი მამაკაცი: თოლორაია, ზუკაკიშვილი და ვეზირიშვილი. მე მათ ხელი ჩამოვართვი, რის შემდეგაც დამეწყეს ხელების ამოტრიალება და ცემა. ამ დროს გაისმა სხვა ავტომანქანების ხმა და მათ კიდევ 7-8 კაცი დაემატათ. შემდეგ მიწაზე დამაგდეს. ფეიქრიშვილი მირტყამდა, ზუკაკიშვილიც. კიდევ იყვნენ ვეზირიშვილი, ფოლადაშვილი და ელისაშვილი. შემდეგ დამადეს ხელბურკილები და საპატრულო პოლიციის მანქანაში დააპირეს ჩემი ჩასმა. ავტომანქანის ეგრეთ წოდებულ ზედა სტოიკაზე თავი მიმარტყვენეს სპეციალურად 3-4 ჯერ და ჩამსვეს მანქანაში. ფეხები ჯერ მიწაზე მეწყო, მანქანაში არ ჰქონდა ჯერ შეწეული, როდესაც ფეიქრიშვილი მოვიდა და ფეხები 3-4 ჯერ მომაყოლებინა ავტომანქანის ძარასა და კარებს შორის. რამდენიმე წუთში საჭესთან ჩემს გვერდით დაჯდა მაღალი გამხდარი ბიჭი, რომელიც შეეცა და ჩემთვის შავლის მარცხენა წინა ჯიბეში ჩაედო ფული, მაგრამ შავლის ჯიბეში ფული ვერ ჩამიდო. შემდეგ შეამჩნია, რომ კურტკის ჯიბეში უპრობლემოდ ჩამიდებდა და ჩამიდო კიდეც. ამის შემდეგ გადმომიყვანეს მანქანიდან და ვეზირიშვილმა ჩხრეკის ჩატარება დაიწყო. ვეზირიშვილი ასევე უარყოფს მხეიძის ცემის ფაქტს. მანქანიდან გადმოყვანის მომენტში მოხდა მისი წაბორძიკება. გადმოყვანის მომენტში მოხდა მისი წაბორძიკება და დავარდა მთლიან და ეს იძულებით მოხდა ეს გადმოყვანა? და წაბორძიკდა? წაბორძიკდა, მე ესე მახსოვს. გადმოყვანა რაღაც მოხდა. და რა რა ამი აი ამ წინამდებობის გაწევის შედეგად და მე დაზიანება მიიღო ხეიზე? არ ვიცი. აი ხოშენიშნე რა ინტერნეტგობის შედეგად ხეიძეს სხეულზე ან დასაცმელზე რამე დაზიანება ქონდა? არ ვიცი. მე ვერ შევნიშნე და მის მხრიდანაც ამის შესახებ არაფერი არ თქმულა. კიდევ ერთხელ მეორდები რომ ხეიძეს შეხვდა პროკურორი და კოჩა ფერაძე. მოვიდა გამომძიებელი, ასევე პროკურორი ფერაძე. შემეკითხა ფიზიკური ან სიტყვიერი შეურაცხყოფა ხომ არ მოუყენებიათო და თხოვა მომეყოლა რა მოხდა. ამ დროს შემოეხედა იმ ახალგაზრდა ბიჭმა, რომელმაც 20 ლარიანი ჩამიდო. მე პროკურორს მიუთითე აღნიშნულ პიროვნებაზე და ვუთხარი, რომ ფული სწორედ მან ჩამიდო. ასევე ვუთხარი, რომ მომაყენეს შეურაცხყოფა. ამაზე მას რეაგირება არ ჰქონია. ფაქტობრივად მე თქვენ ხელი დაკავების დროს არ მომიკითხა. დაკავების მომენტში ვიყავი, რა თქმა უნდა, ფაქტობრივად მე თქვენ ესე იგი, შენ დაკავებაში მონაწილეობა არ მიიღე. მე თქვენ დაგაკავეთ, პროცესუალურად დაგაკავეთ. ფაქტობრივად ფიზიკური შეხება მე თქვენთან. დღეს რატო ხარ განთავისუფლებული სამსახურიდან? ჩემი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემის
ფაქტი საინტერესოა თუ არა სასამართლოსთვის თუ შეიძლება ეს გავიგოთ. მე პროტესტულს ხარ და ბატონო სამართლე. ეს შეკითხვა არანაირად არ ეხება დასახმიროს საქმეს და ხოთ მოუშაქავთ. ერთი წუთით, ქამათონო მარანა. თუ ეს მიცემულია პროვოკაციაზე, დაუშვათ როგორც ამ სამსახურის თანამშრომელი. და აკაც იგივე ჩაიდინა, არ არის ეს ურთიერთკავშირში. პროვოკაციაზე არ არის ნამდვილად. მოსამართლემ ეს კითხვა მოხსნა. ვეზირიშვილის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღძრული იყო პატიმრის სისტემატიური ცემისათვის, რამაც მისი ფიზიკური ტანჯვა გამოიწვია. სასამართლომ ვეზირიშვილი გაამართლა იმ მიზეზით, რომ პატიმარმა ჩვენება გადათქვა. ექსპერტებმა კი ჭრილობებით თვით დაზიანებად მიიჩნიეს. დაკითხვაზე ბადრაგის თანხლებით გენინსპექციის კიდევ ერთი სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული თანამშრომელი ზუგაკიშვილი მოიყვანეს. ის სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. ასევე დაიკითხა გენინსპექციის თანამშრომელი ფოლადაშვილი, რომელმაც უარყო მხეიძის ცემის ფაქტი. არ დაგიყვეთ ხოჩენს ხეიძის. აბა ვინმე თქონდა საიდან მომდა ეს დაზიანებები უბრალოდ ეთქვა დამბლა დაემართა დავეცი და დაემართა შემდეგ ეს დაზიანებები ვიდა, ხო? დაკავებიდან 14 დღის დაგვიანებით ჩატარებულმა ექსპერტიზამ ხეიძის სხეულზე შემდეგი დაზიანებები აჩვენა. მარცხენა წვევის წინა ზედაპირზე ქვედა მესამედში გასწრები მუქი მოყავისფრო კანის ზედაპირიდან ამოწეული ნაჭდევი. ირგვლივ რბილი ქსოვილები შესიებულია და შეწითლებული. მარჯვენა ბარძაყის ზედა მესამედში მკრთალი მოყავისფრო ფერის სისხლნაჟრენთი. მარჯვენა წვევის ქვედა მესამედში გარეთა ზედაპირზე განივი ხაზობრივი ფორმის ფუფხაცლილი. ხეიძის ცემის ფაქტთან დაკავშირებით პროკურატურამ საქმე აღძრა. ის საკუთარი ცემის თაობაზე მოწმედ დაიკითხა და საქმეც დაიხურა. ის ვინც წვევები მანქანის კარებში მოაყოლა და გამეტებით ურტყავდა მხეიძეს, მისივე ჩვენების მიხედვით გენინსპექციის თანამშრომელი ვახტანგ ფეიქრიშვილი იყო. ახაც აგვიხსენეთ, ბატონო ვახტანგ. რამე დაზიანება შენიშნა ხეიძეს? არ სახეზე არ დასახსნა. ხელი დაარკეთ თუ არა ჩემ დაცვის ქვეშფოპს. პარტაცნობს ხარ? პარტაცნობს. თქვენ შეგეგაშე ეწერა რომ თავს უყავდაო მანქანას. მანქანაში ჩასმის. მანქანაში ჩასმის მომენტში. აა როდდებოდა ხო ძედა უკვე აღწერული იყო მეთქი და და არ თუ არა თავი იმის პირველად შემი ხელი გავაკეთე კარგად მოწოდეს ის იმიტომ რომ ჩასმის. დაუგვირებია თუ თავს უყავს მეთქი და თავი მოარიეს მეთქი. შეგდებლად თუ ყავდა თავს და ჯანიში უყავდა. არა არა ვერ გეტყვი ხო აღწერული იყო შეიძლება შეგინებით არ ხელნაკეთები არ შეგინებით. ხოლო თავს მიჭერდი ცუდად მოდი. კი, თავს მიჭერდი და თავი არ დაგერეთ და კარგი სამშაბათი. და თავს სასამართლო პროცესზე ბრალდების მოწმეებად სპეცოპერაციაში მონაწილე გენერალური ინსპექციის სხვა თანამშრომლებიც გამოცხადდნენ. დაცვა კი დაზარალებული ვაგარშაკ ლორის რუსოს მოყანას ამაოდ ითხოვდა. დაზარალებული თუ არ დავყით დამთავს მეორე და მესამე ხომ არ დავუზარებ ბატონო მოსამართლე. მე უმორჩილესად ვთქვით რომ დაზარალებული როგორმე გინდა იძულების წესი. გინდა გარკვეული რაღაც თვითონ კი მოხავდათ როცა შეჭდებოდათ მაშინ და მე კატეგორიულად ვთქვით სანამ არ იქნება დაკითხული დაზარალებული ამ მოწმეთა ჩვენებების მიცემას ჩემთვის როგორ დაცვის წარმოადგენს აზრი არ იქნება. დაზარალებული ვაგარშაკ ლორის რუსო სასამართლოზე არ გამოცხადდა და წერილი გამოაგზავნა. მხეიძის ნათესავები მემუქრებიან და პროცესზე ვერ მოვალო. იკითხება მოძე. ოპტანი. სახელი გვარემამ სახელი. მალხაზ დავითიძე ჩიკვილაძე. სპეცოპერაციას გენინსპექციის თანამშრომელი ვახტანგ ჩიკვილაძე ხელმძღვანელობდა. ის დღეს გენინსპექციის უფროსის მოვალეობის შემსრულებელია. რო დაგიწერათ განცხადება რა მოითხოვა, რაო? კონკრეტული მოთხოვნა არ ყოფილა განცხადებაში. განცხადება რა არისო? განცხადება ზარავს ხუს. რაში მთხოვს? რაში? ადვოკატის შეკითხვა. ზარავს მეცარუცი რაში უბრალოდ მაგიტომ მოგვარ თო განცხადება. არა, კითხეთ რაში გძალავს ამ რაში? ეს შეიძლება იყოს ბევრი რამ, აჯობებს ეს. ხო და კონკრეტულად რაში ძალოდ ეს კონკრეტულად განცხადებაში არ გონია მითითებული ეს. მე რა ეს შეიძლება უპრაკონოდ განცხადებაში არ იყოს მითითებული და ოპერატიული სამსახური გავიდეს და ოპერაცია ჩატაროს იმაზე რაც არის. როგორ არის დარბობა იქნებოდა იქ პატრულისი რამოდენიმე დარბობას გააკეთებდა. ა და ეს ძგონი გააკეთებდა და რა? მე გთხოვთ დააფიქსიროთ რომ ძგონი გააკეთებდა დარბობასო შეიძლება გააკეთებინა,
ჩიკვილაძე მხეიძე წინააღმდეგობის გაწევაში ამხილა. მე მოხდა უკვე მარტივად დაუმორჩილებლობა, ჭიდაობა, ჩხუბი, შემდეგ იმედა. და ირასახის ჩხუბი. ნუ ფიზიკური წინააღმდეგობა არ ემუჩა. ფიზიკური წინააღმდეგობა არ ემუჩა. რა რასამბობდა რა? ნუ ვაგინებდა რა რატომ? ეს ჩხეკამდე? ჩხეკამდე. და ამ 20 მარტი უკვე რა გაკითხა? Ოსმალიას მოგურაზე ადასტურებდა და მткиცებდა ასეთი თავისი სპეციფიკებით, რომ თვითონ ჩავდეს ეს. ეს ადასტურებდა, რომ ის ხარ ჩავდეს. ვიჩავდო თქვენ ხელმძღვანელობა. უბრალოდ ხარ ჩავდეს, რომ ისარ ჩავდეს. პროცესზე მხეიძის 20-მეთაურიც დაიკითხა, რომელიც შემთხვევის ადგილზე გამოიძახეს. სხვაგან ასეთი დაგერალი სადაც ჩადებდა. აქ არის. აქ არის როგორ ჩადებულიო? სადაც თქვენ ჩადეთ სხვაგან ასე გიზეთ. აა, სადაც თქვენ ჩადეთო? ხო, აა, ეგ მინდოდა და კარგი. არა, მე არ ვარ. აა, ეგრე იყო და როგორ ეხლა რა, ბატონო ხო? სახელი გვარი მომსახელი. რიმა ასკურავა შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო კრიმინალისტიკური სამართლოს უფროსია. ის გენ ინსპექციის თანამშრომლებმა შემთხვევის ადგილზე მიიყვანეს, რათა მას დანიშნულ ფულზე ქიმიური ექსპერტიზა ჩაეტარებინა. როდესაც ჩხეკას უტარებდნენ ხეიძეს, თვითონ ხო არ მიუთითებია, რომ აი ან აქ ამბავს ფული, ან ამ ჯიბეში გავხვალ ფული, ჯიბე ხო არ მიუთითებია, სადმა ფული. მომეცადო, მითითება, რომ შემემოწმებინა ის თანხა, იყო თუ არა ის, რომელიც მე რამდენიმე სანადირო შემეწინათას დავამუშავე, მერე მომეცა მითითება ამის შემდეგ შემემოწმებინა ხელები, უნდა თუ არა ხელზე რაიმე კვალი. და მერე რა? მერე რა ხდება? თუ დაბრუნდა ხელზე, აუ ეს ის პეზაგეთი. ხოლმე რა თქმა უნდა კვალი, ამენიშნებდა. ამენიშნებდა. ამენიშნებდა ხელზე. სისტემი ნახეთ. რაც ჩემს მიერ აღებული იქნა სუფთა ბანკის დაბრუნების და როგორ? სუფთა ბანკის დაბრუნების. სუფთა ბანკის დაბრუნების. აი რა მერე ეს ბანკის დაბრუნების მოვათასო ცალცალკე პაკეტებში. ეს ბანკის დაბრუნების მოვათასო ცალცალკე პაკეტებში. დავლუქე. დავლუქე. გადავიცი. გამოძიებული მოკლებიო, ვინც შეადგინა. ჩხრეკას დაკავებას და ექსპერტიზას პოლიციის მიერ სპეციალურად მოყვანილი ორი მოწმე ესწრებოდა. ერთ-ერთი მოწმე აკაკი ტატიშვილი იყო, რომელიც წნეთში ნათესავთან მიდიოდა. მე იმ მომენტში მიველი, იმ მომენტში, როცა რო უკვე ესე იგი ნარუშინიკები ედო ხელზე, ნარუშინიკები. ხო და მანქანაში იჯდა უკან. სიდენიაზე, ხო. და აიქიდან ესე იგი მესმოდა ხმა, რომ რატო მცემეთ, რატო ჩამიდეთ ფული? რატო ესე გამიკეთეთ, გამიგე ხოდე. აი მას ესე იგი იზახდა ეს ბიჭი. აკაკი ტატიშვილმა თავისი თვალით ნახა ექსპერტის მიერ ჩატარებული პროცედურა. გვაჩვენეს ფული, ხედავო დაანათეს ხო რო ისა ბჭყრიალებსო. კი, ხედავ მეთქი. ხო, თითებზე რო ისა დაანათეს, თითებზე არ ემჩინეოდა ეს. არ იყო იმის ანარეკლი. ხო, ხედავო აგე თითებზე როგორ აბჭყრი, მეოთხარი არა მეთქი ხოდე. ამაში ვერ მომატყუებთ ხოდე. არაფერი ჩანს და როგორ აბთქო რო ჩანს მეთქი. ხო, კარგი, კარგიო, ხო, რახან ვერ ახედავ. მეორემაც ეგე უთხრა, ხო, ორი მოწმე ვიყავით სულ, ხო. თვითონ როგორც უნდა, ალბათ ისე ესე იგი გააკეთეს რა, როგორც ესე იგი აწყობდათ. მეორე მოწმე ტაქსის მძღოლი გარიკ ასოიანი იყო, რომელსაც პოლიციამ სთხოვა საგამოძიებო მოქმედებაზე დასწრება. ჩამიდეთ ფულიო და შენ პირადად შენი დედაო აგინებდა ერთკაცს პირადად. თავსაცმელზე ეწყობოდა, რომ ეძალადებოდა. ეთქობა რომ ის კონდათ კონტაქტი ერთმანეთს. ხო, ხო, გახეული კურთკა გახეული ქონდა და ასე შემდეგ. გარიკასოიანს კარგად ახსოვს 20 ლარიანზე და მხეიძის ხელებზე ჩატარებული ექსპერტიზა. ამ ბიჭმა რასაც ვალობა,
აგერა მაგ მარჯვენა ჯიბეში თქვენი ჩადებული ფულიო. აი ამ პატრულის სიტყვები. ხო და ბალანდეს მივარდო, ჯერ ჯიბეები ნახოთ, ყველა ჯიბეები ნახოთ. Ну აი ჩხეკვაში იმაში ამოუღეს, აღმოაჩინეს ოსლარიანი. თვითონ ახლა სახელგანთქმულო იყო ექსპერტი. ფულს რო გაანათა იყო რაღაც დაყრილი პარაშუკივით. Да титебзе арагмошта. Магбиц. Агмошта, агмошта რომელია? ბამბით აიღეს და მე აღმოშტებაო ბამბაზეო ექსპერტიზაზე. იუსტიციის სამინისტროს ექსპერტიზის ცენტრში დადგინდა, რომ ბამბაზე მართლაც აღმოჩნდა ნივთიერება. როგორ ამშა ქიმიურად აღმოჩნდა ფულს? კუთ არ როგორ მუშა? შემხედლობა როგორ შემხედლობა და მაგის სამბოთა და არ მაგის სამბოთა მე აღარ მომშიქო და თქვენ თვითონ გასა კამპონის ხელი თვითონა მოგიდები თქვენ მოიშვიდეთ რა ვთქვი არა აგწელებს აგ აგწელებს მე კაბა დავში პასუხი მივიღე არა მე აღარ მე ვარ Я тебе надо дать мне что-нибудь кит-кот, да? Я говорю, по самому кругу. Да сразу же надо дать что-нибудь кит-кот. Вы нас эти кит-кот, да, если по сути, то вы сюда, я не буду, вы как-то твари без гареши, базарного, а уже. Машем дей. Просто да, да, уже я мишем дей. Райме, старый, вот вы же вас, это, чего бы она, в девятурах, когда я мишем. А я больше не знаю. Сапни, сапни, ქიმიური დამუშავება ხელთათვანების მეშვეობით კი არ მოხდა, არამედ შიშველი ხელით. და მე მინდა იცოდეთ, რომ ქიმიური ნაერთი, რომელიც ხელზე ხვდება ექსპერტს, ხო, გინდა ბრალდებული იყოს, გინდა განსაჯელი, გინდა ეჭვმიტანილი, ის სამი დღის განმავლობაში არც ერთი ხსნარით ვერ მოიცილებ იმას. ესე იგი, ფაქტიურად ეს აღებული ამ დასხივების შედეგად მე რომ გამოჩდება მას ქიმიური ნაერთი, მისი განადგურება სამი დღის განმავლობაში შეუძლებელია, რაც არ უნდა ქიმიური ნაერთი იხმარო მის წინამ. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ეს ექსპერტი ამ ოპერაციას აკეთებს შიშველი ხელით. მას თვითონ აქ ხელზე აღნიშნული ნივთიერება და შემდგომში როცა მოხდა დაკავება, პატრულის დაკავება, როგორ მოხდა? ექსპერტმა აიღო ბამბა თავისი შიშველი ხელით და ხელზე წაუსვა ჩემი დაცვის ქვეშ ხობს. ადვოკატი ექსპერტის კვალიფიკაციით დაინტერესდა. სპეციალობით ეკონომიკის მენეჯერი. აი და პრინცი მე ცირებად ვარ და ეკონომიკის მენეჯერი. როდის მე ქიმიკოსობასთან რაიმე საერთო ქონდა თუ არა? სანამ შეგვიძლია ადვოკატი შეკითხვაზე პასუხი ჩვენი დაცვის მხარე საკმაოდ სერიოზულად მუშაობდა, დაინტერესდა იმით, თუ რა კვალიფიკაციის იყო ეს ასპურავა. მისწერა კრიმინალისტიკური დეპარტამენტის ადმინისტრაციას. იქიდან მოვიდა პასუხი, რომ ის თურმე მუშაობდა რა კრიმინალისტიკურ დეპარტამენტში სხვა მიმართულებით, 2004 წლის იანვარ-თებერვალში გაუვლია ორთვიანი სტაჟირება. და ასე მიიღო კვალიფიკაცია, ექსპერტ კრიმინალისტის კვალიფიკაცია. ხა თქვენ წარმოგიდგენიათ, ეკონომიკის მენეჯერის სპეციალობით ამ ორთვიანი სტაჟირების ფონზე გახდეს ეს ექსპერტ კრიმინალისტი, ეს პირდაპირ წარმოუდგენელი, წარმოუდგენელი. დაცვის მხარე სასამართლოზე კიდევ რამდენიმე ნიშანდობლივ დარღვევაზე ამახვილებდა ყურადღებას.
მაგალითად საქმეში არ არსებობს დადგენილება ფულის დანიშნვის შესახებ, როგორც ამას სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 378 მუხლი მოითხოვს. ექსპერტი, რომელიც ამ საქმესთან დაკავშირებით მუშაობდა, მას არ ჰქონდა სათანადო არც ცოდნა და არც განათლება. Მან თუ სამთვიანი კურსები გაიარა, ამ კურსებზე მისთვის უნდა ესწავლებინათ ეს და ეთქვათ, რომ ამ ნიმუშის სასაღებად საჭირო იყო გარკვეული იურიდიული დოკუმენტის შექმნა, რაც საქმეზე გაკეთებული არ ყოფილა. ოცლარიანთან დაკავშირებით, რომელიც საქმეში მთავარი ნივთმტკიცებაა, ორი შეცდომაა დაშვებული. ის ნომრები, რომელიც ასკურავამ დანიშნა, საერთოდ არ ემთხვევა ჩხრეკის დროს ამოღებულ ნომერს და არც ფარული აღნიშნა. Თუ ოქმშია ფარული აღნიშნა შეტანილი სუს, იქ ფულზე აღმოჩენილია შესასო X. ხო, თუ ფულის ნომერიც არ ემთხვევა და არც ფარული აღნიშნა ემთხვევა, მაშინ ესე იგი ფაქტი ის არის, რომ ეს არ არის ის ფული, რომელიც დანიშნული იყო წინასწარ. ჩხრეკის და დაკავების ოქმში წერია, რომ ხეიძეს მარჯვენა ჯიბიდან ამოუღეს ოცლარიანი კუპიურა ნომრით E06-98-75-80 და წარწერით ŠSS-X-ი. ჩხრეკის ოქმზე გამომძიებლების და მოწმეების ხუთი ხელმოწერაა. მოსამართლე მამუკანოზაძემ დადგილება გამოსცა ჩატარებული პირადი ჩხრეკის კანონიერად ცნობის შესახებ. მოსამართლემ გამოარკვია, რომ ალექსანდრე ხეიძის ქურთუკის მარჯვენა ჯიბიდან ამოღებული იქნა ოცლარიანი კუპიურა ნომრით E06-98-75-80. Пулис данишнис окмидан ки ирквева ром рима аскуравас мир дамушаებული 20 ლარიანის ნომერია E06-98-75-80. ფარული წარწერა კი სუს. ასკურავამ თავი იმით იმართლა, რომ ადრე სახელმწიფო უშიშროების სამინისტროში მუშაობისას ასეთ წარწერას ვაკეთებდი ხოლმე და მას შემდეგ არ ჩემისწორებია კომპიუტერის მეხსიერებაშიო. ტყუილი თქვაც, ცოცხალი ტყუილი. ჩვენ ნახეთ მისი ნამუშევარი ორი ოქმე აღმოვაჩინეთ. როცა უშიშროების სამინისტროში მუშაობდა და ერთგან ერთი აღნიშნა აქვს შეტანილი, მეორეგან მეორე აღნიშნა აქვს შეტანილი, ფარული აღნიშნა. ესე იგი, ის ორივეს იყენებდა თვით უშიშროების სამინისტროში მუშაობის დროსაც და ტყუილი თქვა. საქმე იმაშია, რომ რაც არ უნდა ეთქვა ასკურავას, ყველაფერზე ყაბულს არიან სასამართლოში. არ არსებობს რამაზე წინააღმდეგობის გაწევა. სასამართლომ საერთოდ არ იმსჯელა მთავარ ნივთმტკიცებაზე არსებული დარღვევების შესახებ და შუამდგომლობა მათი დაუშვებელ მტკიცებულება ცნობის შესახებ არ დააკმაყოფილა. საქმიდან დაიკარგა კიდევ ერთი ნივთმტკიცება, პატრულ ხეიძის ქურთუკი. საინტერესო რა არის? ტანი სამოსი და ქურთუკი, რომელიც ჩემ დაცვის ქვეშ ყოფს, ჰქონდა, ის არ წარმოუდგინეს გამოძიებას, დაიკარგა. არაერთი მოთხოვნის მიუხედავად დაცვისა, რომ წარმოედგინათ გამოძიებას ჩვენთვის, ის ქურთუკი და ტანსაცმელი, რომელზეც უნდა ჩატარებულიყო ექსპერტიზა, ქიმიური ექსპერტიზა, არ აღმოჩნდა არსად. ამაზე არც არავინ დაჯილა და არც სასამართლოსაც არ უმჯელია კერძო განჩინებით, რომ ან კერძო დადგენილებით იმის თაობაზე, რომ რატომ დაიკარგა ნივთმტკიცება. პროკურორმა მანანა მოსულიშვილმა ქრთამის აღების გამო სასამართლოს მხეიძისთვის 6 წლის თავისუფლების აღკვეთა მოსთხოვა. ნიშანდობლივია ერთი ფაქტი. კოდექსის 378 მუხლი ამბობს, რომ ქრთამის აღება ისჯება ქრთამის მიმცემის სასარგებლოდ, ამა თუ იმ მოქმედების შესრულებისთვის ან შეუსრულებლობისთვის. რა იყო ის მოქმედება თუ უმოქმედობა, რისთვისაც მხეიძემ ქრთამი აიღო? ამ საკითხში პროკურატურისა და სასამართლოს პოზიციები გაიყო. პროკურატურა საბრალდებო დასკვნაში მხეიძეს მოქმედების შეუსრულებლობაში ადანაშაულებს და მიიჩნევს, რომ მან დამატებით შემოწმებაზე არ წაიყვანა ლორის რუსო. ჩვენ შევისწავლეთ საქმე და ვნახეთ, რომ არც დაზარალებული, არც განსასჯელი, არც რომელიმე მოწმე ჩვენებაში დამატებით შემოწმებას არ ახსენებს. უფრო მეტიც, ჯანდაცვის სამინისტროს ბრძანების მიხედვით დამატებითი შემოწმება შეეძლო მოეთხოვა მხოლოდ საკვლევ პირს, ანუ ამ შემთხვევაში ლორის რუსოს, თუ კი ის არ დაეთანხმებოდა ექსპერტიზის პასუხს. ჩვენ კითხვით მიმართეთ პროკურორს, თუ საიდან მოიტანა ეს მოტივი საბრალდებო დასკვნაში, თუმცა პასუხის გაცემაზე მან უარი განაცხადა. მოსამართლე ჯუმბერ კოპალიანმა სასამართლო განაჩენში აღნიშნა: გზაში ლორის რუსომ პატრულ ინსპექტორ მხეიძეს მოსთხოვა მისი კუთვნილი ავტომანქანის გასაღებისა და ავტომანქანის მართვის მოწმობის დაბრუნება, რაზეც ამ უკანასკნელმა თავისი სამსახურეობრივი მდგომარეობის გამოყენებით ქრთამის სახით მოსთხოვა თანხა 20 ლარის ოდენობით, რაზეც ლორის რუსომ თანხმობა განუცხადა და მხეიძეს გადასცა თანხა 20 ლარის ოდენობით, ხოლო მხეიძემ ლორის რუსოს დაუბრუნა ჩამორთმეული მართვის მოწმობა გასაღებთან ერთად და გაუშვა. საპირისპირო გაირკვა სასამართლოზე. მოწმე ირემა შულმა ჯერ წინასწარ გამოძიება საჩვენა. მე დავბრუნდი და მოვიტანე საბუთები. ჩავჯექი მანქანაში უკანა სავარძელზე და ისევ წავედი წნეთის მიმართულებით. ხოლო შემდეგ სასამართლოს მოახსენა. ამ პიროვნების საბუთები ისქო. მოწმის პასუხი.
გასაგები არ მასობ მარტო შეძლო მეგამოვიტანე და გასაგები არ მასობ და მარტო ყველაზე მთავარი რაც ამ საქმეს რაღაც ისე დაძდევს თან ამას არ გაუფორმებია ჩემ დაცვის ქვეშ ყოფს სიმთვრალეზე არ წაუყვანია მეორე ინსპექტორი რირემაშვილი რომელიც იყო მან გააფორმა ის და წაიყვანა იმის საკე რო შეემოწმებინათ ნარკოლოგიურ სამსახურში იყო თუ არა ნასვამი ძღოლი და ფული ამას რაში უნდა აეღო ეს გამოძიები დადგენილი არ არის. ხო ესე იგი თვითონაც განაცხადა სასამართლოზე რომ მე მქონდა საბუთები და მე გადავეციო. აბა საიდან მოიტანა მოსამართლემ რომ ჩემო შუმა ფული აიღო სწორედ საბუთების სანაცვლოდ. ჯუმბერ კოპალიანმა მხეიძეს 5 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სალკო სასამართლომ გადაწყვეტილება ძალაში დატოვა, ხოლო უზენაესმა სასამართლომ არ განიხილა. მხეიძე დღეს ავჭალის კოლონიაში იხდის სასჯელს. ვაგარშა გაიკიზე ლორის რუსო. ადრე თუ ქონიათ მასთან თქვენ სამსახურს რაიმე ურთიერთობა. არ გახსოვს. უცნაურია რომ არ ახსენდება. ამ სასამართლოს ხდომამდე 4 თვით ადრე 2005 წლის 13 სექტემბერს ვაგარშა გაიკიზე ლორის რუსომ, როგორც დაზარალებულმა კვლავ მიმართა გენინსპექციის უფროს ვასილ სანოძეს განცხადებით. სანოძემ განცხადება შესასწავლად სწორედ მალხას ჩიკვილაძეს დააწერა და მორიგი საქმის წარმოებაც დაიწყო. მოქმედი პირნი და შემსრულებელნი იგივე. დაზარალებული ვაგარშაკი, გენინსპექციის თანამშრომლები ელისაშვილი, ფეიქრიშვილი ჩიკვილაძე, ექსპერტი რიმა ასკურავა. გამომძალველი კი ამჟამად ქარელის უბნის ინსპექტორი თემურ ედილაშვილი აღმოჩნდა. 2005 წლის 16 სექტემბერს ვაგარშაკ ლორის რუსომ მას გენინსპექციაში დანომრილი ფული წაუღო გადასაცემად. გზიდან დაურეკა 600 ლარი მომაქვსო. ედილაშვილმა მოსთხოვა 620 უნდა მოგეტანაო. 20 ლარიც იქო გენინსპექციის თანამშრომელმა დაუმატა ვაგარშაკს. მანაც ედილაშვილს ზუსტად 620 ლარი გადასცა. რამდენიმე წუთში ის ქარელის ცენტრში სტალინის ქუჩაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციამ დააკავა. დაცვის მხარე ანუ ედილაშვილი აცხადებს, რომ ეს იყო ვალი, რომელიც ლორის რუსოს ნაწილ-ნაწილას ესხა. თემურ ედილაშვილი და ვაგარშაკი, რომელსაც ვაჟას ეძახდნენ, დიდი ხნის ნაცნობები იყვნენ. მათ მეგობრობას თემურის მამა გურამ ედილაშვილიც ადასტურებს. ისე კარგად ვიყავით ერთმანეთთან, ხვევნა კოცინთ ხვდებოდით, გადაკოცინდა ჩემ კარს, ჩემი დედიკო ხარ, ჩემი ასე ხარ, ჩემი შვილები უნდა მომინათლოთო. შვილების ნათლობას მეუბნებდა, რომ თემური შვილები უნდა მომინათლოთ საუკეთებლივა. ისე კარგად ვიყავით ერთმანეთთან. საბოლოოდ ესე თემები მოხდა. დაკითხვის ოქმიდან ირკვევა, რომ ლორის რუსოს ედილაშვილის 100 დოლარი უკვე ემართა, როცა მას დამატებით 150 დოლარის წესხება მოუწია. ამ ვალის აღებას ედილაშვილი ასე აღწერს. ლორის რუსოს უთანხმოება მოუვიდა თბილისში ვინმე გრიგალაშვილთან და მიიღო სხეულის დაზიანება. ჩვენმა განყოფილებამ დაიწყო მოკლება ამ ფაქტზე. სხეულის დაზიანების შემდეგ იგი მე თვითონ გავიყვანეს ავადმყოფოში, ხოლო შემდეგ მივეცი მკურნალობის ფული 150 ამერიკული დოლარი ჩემი თანამშრომლების მერაბ ქავთარაძის, სოსო გაგლოშვილის და სერგო პოპიაშვილის თანდასწრებით. ლორის რუსოს მიერ თანხის გამორთმევის ფაქტს პოლიციელები ახსნა განმარტებაში ადასტურებენ. ადვოკატი ამ პოლიციელების მოწმედ დაკითხვას ითხოვდა, მაგრამ სასამართლომ ისინი არ დაკითხა. მეორე ვალი იყო ღვინო წაიღო ჩემი ბიძაშვილისაგან. სამი სტოფი 22 ლიტრიანი. რაშიც უნდა გადაიხადა 120 ლარი. ეს ფული გადაიხადა თემურიმა. ესეც ვალად დაეწერემ 120 ლარი. ღვინის მუქთად წაღების ფაქტი თემურის ბიძამაც დაადასტურა. ადგა მერე და თემური მამალთა თავის ფული როჩრე რამდენჯერ რო გავიდა რამდენიმე წელი მამალთა თავის ფული თემური და მე ოთხარ შულეს კი არ გართულა კი ახლა მე მეხათრებოდა ის ამოიყვანა იმას და ვარტო მეთქი თელია მე მაგრამ არა ვაშე იგი ოღონდ აღრეფერი არ იყო და აი იმის ჩემ იმის მაგილად გადლენ ამ ფულსო ვეიგე არ გავიდა რამდენიმე ხანი და თემური რომ მოსთხოვა ის ფული ეთქვა რა რომ მოსთხოვა თემური მაგა ეს ფული მე ინკასერე ფული მე ჩვენ რომ გამოხდა რაღაც ეს გიმა ამოიდან კაცო აიღო და მოუწალებითო მოგეთი ფულიო და თორმე რა მაიმუნებან დოვებია გუნებაში და ერთ-ერთ საქმე გაუკეთა იბის. ედილაშვილის ადვოკატმა ავთობუაძემ თავად შეისწავლა ვალის საკითხი. იყო შემთხვევა დიდი ხნის ვალის დაუბრუნებლობის გამო ედილაშვილმა სახლში სადაც ბოგდან ხმელნიცკის მიდამოებში ნაკირევები ქონა მაშინ ამ ლორის რუსოს ფიზიკური შეურაცხყოფას კი მიაყენა ანუ ვალის დაუბრუნების მიზნით.
Loris Russo ჩვენებაში წერს რომ ეს იყო ქრთამი რომელიც მან ედილაშვილს გადაუხადა. Პოლიციამ და პროკურატურამ კი სწორედ მისი დაიჯერა. Advokatis განმარტებით საქმეში მტკიცებულებები არ არსებობს. Ქრთამის აღების წინაპირობად კი ლორის რუსომ შემდეგი ამბავი მოყვა, რომელიც თითქოს ცხინვალში მცხოვრებ რამზან თედეევს უკავშირდება. Ვინმე თედეევს მიყიდა მანქანა, რომელმა თედეევმაც არ გადაუხადა ფული, ამის სანაცვლოდ უნდა მიეცა თედეევს რაღაც საქონელი, ნუ იქ იყო შამპუნებზე ლაპარაკი, საპნებზე და ასე შემდეგ, რომელიც უნდა გადმოეტანა მას საქართველოში და შემდგომი რეალიზაციის შედეგად ამოეღო თავისთვის ზარალის ნახა. ბრალდების მიხედვით სწორედ ამ შამპუნების გადმოტანაში სთხოვა დახმარება ლორის რუსო ედილაშვილს. ბრალდება ორი დეტალისგან შედგება. პირველი, ედილაშვილმა უთხრა, რომ არსებულ საგუშაგოზე მყოფ თანამშრომლებს იცნობდა და როგორც პოლიციის მუშაკი თავისი სამსახურეობრივი ავტორიტეტის გამოყენებით მის სასარგებლოდ შეძლებდა ზემოთ დასახელებული ტვირთის საგუშაგოზე დაუბრკოლებლად გადმოტარებას. საქმეში არ არსებობს ედილაშვილსა და საგუშაგოს მორიგეებს შორის კავშირის დამადასტურებელი რაიმე მტკიცებულება. მეორე, ამასთან როგორც პოლიციელი თვითონ არ აღკვეთდა საბაჟოს გვერდისავლით ტვირთის გადაადგილებას, რისთვისაც ქრთამის სახით მოითხოვა ფული 600 ლარის ოდენობით. საინტერესოა თვითონ ედილაშვილი როგორ აღკვეთდა ტვირთის გადაადგილებას სოფელ ნულიდან თბილისის საავტომობილო ტრასამდე, როცა ის იყო ქარელის უბნის ინსპექტორი და ფეხით პატრულირებდა. ხოლო სოფელ ნულიდან თბილისის ტრასამდე მიმავალი გზა ქარელზე არ გადის. ამასთან მან 600 კი არა, ზუსტად 620 ლარი მოითხოვა. ედილაშვილს არც თავისი მანქანა ყავდა, თავისი გაპიროვნებული მანქანა, აი საპატრულო მანქანა. Არც ცხინვალის რეგიონში გადასვლის უფლება ჰქონდა და არც მით უმეტეს ქარელის ტერიტორიიდან გამოსვლისა. Ანუ რაში ჭირდებოდა ქრთამის სახით აღება ამ თანხის, თუ კაც არ შეეძლო რაიმე მოქმედების შესრულება. Აქ იყო მოლაპარაკება, თუ შეიძლება ამას მოლაპარაკება დარქმეოდა, მოთხოვნა, რომ მას დაებრუნებინა ვალი. Ვერც გამოძიებამ და ვერც სასამართლომ ვერ მოიძია მტკიცებულებები. Მართლა არსებობდა თუ არა რამზან თედეევი, ჰქონდა თუ არა მას ლორის რუსოს ვალი, საერთოდ არსებობდა თუ არა შამპუნებისგან შემდგარი ტვირთი ან ამ ტვირთის საგუშაგოზე უსაბუთოდ გადმოტანის ფაქტი. ის მთლიანად დაეყრდნო დაზარალებულის ჩვენებას. დაცვის მხარე ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლებისაგან გაარკვია, რომ ასეთი პიროვნება რამზან თედეევი ცხინვალის რეგიონში არ ირიცხება. სასამართლომ თეიმურაზ ედილაშვილს 6 წლით თავისუფლების აკვეთა მიუსაჯა. სააპელაციო სასამართლომ კი სასჯელის ვადა 1 წლით შეუმცირა. დღეს ის ავჭალის კოლონიაში იხდის სასჯელს. ორი წლის დეკემბერს დაზარალებულმა ლორის რუსომ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროს დათა ახალაიას მიმართა. სისხლის სამართლის საქმიდან ირკვევა, რომ ამ შემთხვევაში თაღლითად შერაცხული ადვოკატი ნანა ჯახველაძე აღმოჩნდა. ვაგარშაკმა მას რუსთავის ადვოკატურაში მიაკითხა 2004 წლის შემოდგომაზე. ცოლთან გაყრილი ვარ და ამისთვის სასამართლო გადაწყვეტილება მჭირდებაო. ადვოკატმა საჭირო საბუთები მოსთხოვა იმისთვის, რომ საქმის სასამართლო წარმოება დაწყებულიყო. საბუთი გვაკლდა, რომ მამასთან ცხოვრობდა ბავშვი, რომ რუსთავს მიიღო თავის წარმოებაში, რა. ეს საქმე რუსთავის განშჭადი ყოფილიყო, იმიტომ რომ მოპასუხე, როგორც ამბობდა, ცოლი თბილისში ცხოვრობდა მისამართი და ამიტომ საჭირო იყო ცნობა იმისა, რომ მამასთან ცხოვრობდნენ შვილები. ვაგარშაკმა ადვოკატს ცნობა არ მიუტანა და კუჩი მიტანილ განცხადებაში დაწერა. ორი თვის წინ მიმართა ქალაქ რუსთავის სასამართლოს, სადაც ავიყვანე ადვოკატი ნანა ჯახველაძე. Მე მისი მოთხოვნით მიუტანე ყველა საჭირო საბუთები. ამის შემდეგ, როგორც ადვოკატ ნანა ჯახველაძე მითხრა, საქმე დაეწერა ნატა თედეშვილს, მოსამართლეს, რის შემდეგ მე და ადვოკატი შევედით მოსამართლე ნატასთან და ავუხსენით მიზეზი. მოსამართლე ნატამ თქვა, რომ თუ საბუთები რიგში იქნება, დამიჯდებოდა 250 ამერიკული დოლარი. სპეცოპერაცია დაიგეგმა და ქიმიურად დამუშავებული 300 დოლარით ხელში ლორის რუსო ადვოკატს მიადგა. ეს ფული ეგრევე ჩამიდა თვითონვე, რა, ეს გადაკეცილი იყო. არც დამითვლია. და მითხრა ეგრევე წავედით სასამართლოში მოსამართლესთან, იკითხე, როდის ჩანიშნავსო. ან რამე ხო არ გვაკლიან რაღაცა, რომ მე მივიტვირთ ყოველ დღე, არ შემეძლება რომ ვიარო თქვენთან, რა. კარგი, მეთქი ეგრევე ჩავედი და კიბებზე რომ გამოდიოდი, ის მეორე ადვოკატი შეხვდა, რა, ის გოკო და ეს ფული ეგრევე დაუტოვე. მეთქი ჰაეკა ორდერები გამოწერე მეთქი. ისე რომ ფული არ წამიღია სასამართლოში მაღლა რომ ავედი. ემან ვერ დამინახა, ის წინ ჩამოვიდა. აქ კიბებზე წინ ჩამოვიდა. მეც უკან გამოვყევი, ეს დაუტოვე ეს ფული და ავედით მეორე სართულზე. მოსამართლეს ქონდა პროცესი. ეს კიდევ მაძალებს, რომ გინდა თუ არა შევიდე მოსამართლესთან. იმან ხო იცი, რომ ფული ჯიბეში მაქვს და ამით უნდა რომ შევსულიყავი, რა. და ესენი ჩემ მომყვებოდნენ, თუ მთელი ტელევიზიები ყველაფერი.
ლორის რუსოს ჯახოლაძესთან საუბრის დროს ფარული კამერა ეკეთა. ამ ჩანაწერის სტენოგრამა თვითონ რუსთავის პროკურატურის გამომძიებელმა გაშიფრა. ოთხგვერდიან დიალოგში ლორის რუსო 12 ჯერ სთხოვს ნანა ჯახოლაძეს მოსამართლესთან შესვლას. სტენოგრამიდან ირკვევა, რომ ჯახოლაძე მოსამართლესთან შედის და რამდენიმე წუთში გამოდის. ლორის რუსო მადლობას უხდის ჯახოლაძეს, რომ თანხა გამოსძალა და გაათავისუფლა. კიბეზე ჩამოსვლისას ლორის რუსომ ადვოკატს კიდევ 100 დოლარიანი მისცა და გაუჩინარდა. სასამართლოს შენობაში სპეცოპერაციაც ამ დროს დაიწყო. ტელეკამერების თანდასწრებით კუდის თანამშრომლება სასამართლო პროცესის შეაჩერეს და მოსამართლე გაჩხრიკეს, მაგრამ მას ქრთამი არ აღმოაჩნდა. გაჩხრიკეს მოსამართლე, ყველანაირად ეხლა რას ისულელი არაფერი არ იყო, ნამდვილად რა უნდა ყოფილიყო. ჩამოვიდნენ ჩემთან, მეც გამჩხრიკეს და ფული არ ჩემთან არ აღმოჩნდა. იმიტომ რომ მეორე ადვოკატს დაუტოვე, მაგრამ იმას გამოვართვეს იმ ადვოკატს. შემომიტანეს და დამიდეს ესევე. პირდაპირ უთხარი და კიდევაც ისმის რა მე კადრში, რომ მე ჩემი ჰონორარია და მე მარტო ჩემი ჰონორარია ვიღე. ეს იყო ორდერების ფული და ჩვენი ორი ადვოკატი ვიყავით და ჩვენი ჰონორარი. ჩვენი თანამშრომელი დღევანდელი ერთ-ერთი იქ მუშაობდა იმ დროს ნატა თედაშვილის თანაშემწე იყო და ზუსტად იცის როგორ მოხდა ეს ამბავი, როგორ ჩაოვარდა კუცეს ოპერაცია მათი ჭკუით გამზადებული, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ მცდელობა მოეხდინათ დანაშაულის პროვოკაცია იყო, როდესაც ისინი სთავაზობდნენ ქრთამს თედეშულს და რო ეგონათ რომ თედეშულმა აიღო ქრთამი, აღმოჩნდა რომ სინამდვილეში არაუღია. ჩაშლილი სპეცოპერაცია არც ერთმა ტელევიზიამ არ გააშუქა. კუდის ჩავარდნილ ოპერაციას ვინ გადასცემდა, ვინ გაბედავდა, ვინ იტყოდა რომ კუდმა რაღაცა პროვოკაცია გააკეთა დანაშაულის. ეხლა ვერ გავიდნენ ქრთამზე, ხო? იმიტომ რომ მოსამართლე გაჩრიკეს, აი ჩაეშალათ გეგმა და იქ რომ მიყვანეს დაჟე კუჩი რომ მიყვანეს, იმას მეუბნებოდნენ რომ რაღაც თვეების ნამუშევარი ჩაგუშალეო შენ ვინახარო, რა პრემიები დაგვაკარგინეო. ესე გითხრეს? და მაძალებდნენ სართულიდან სართულამდე რომ მოსამართლეზე მეთქვა რამე. ამ პროცესში არამხოლოდ აგარ შეკლორის რუსოს პროვოკატორობა ეკვეთება, არამედ ისიც რომ ის ჩადის დანაშაულს, როდესაც ახორცელებს ცრუ დასმენას და რეალურად ის უნდა იყოს დაჭერილი ცრუ დასმენაზე, რაც არ ხორცელდება ბუნებრივია, იმიტომ რომ ის არის აგენტი, რომელიც ჭირდება ახალი დანაშაულების პროვოკაციისთვის. ჩაშლილი გეგმის შემდეგ ვაგარშაკ ლორის რუსომ გადათქვა თავდაპირველი ჩვენება და დაწერა, რომ მას მოსამართლემ კი არა ფული ჯახოლაძემ მოსთხოვა, ხოლო ის ქალი, რომელიც მას ჯახოლაძემ გააცნო, ნატა თედეშვილი არ აღმოჩნდა. ჯახოლაძეს ბრალი წაუყენეს თაღლითობაში. რუსთავის სასამართლომაც და სააპელაციო სასამართლომაც მას ორი წლით პირობითი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ვაგარშაკ ლორის რუსოს შემდეგი მსხვერპლი სამი არასრულწლოვანი იყო. დავითი, იულია და იურა მეზობლები იყვნენ და მეცამეტე სკოლაში ერთად სწავლობდნენ. ერთხელ მეზობლის მიტოვებული სახლი გაიქურდა და სახლის პატრონმა პოლიციას მიმართა. პოლიციამ სამი არასრულწლოვანი დააკავა. გლდანი ნაძალადევის სასამართლომ კი მათ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. საქმეში ბავშვების ადვოკატი ლალი აფციაური ჩაერთო. სრულიად შემთხვევით მე ვიყავი ნოვემბერის საპროვილეში შესული, ნახე იქ სიცხიანი ბავშვი, რომელიც ამოიყვანეს ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირის კაბინეტში და დამაინტერესდა რა ხდებოდა ამ ბავშვის შემხედე, რომ ეს იყო სრულიად თოთოა, ეს პატარა ბავშვი ფიზიკურადაც პატარა ბავშვი, გარდა იმისა რომ ასაკი გამოიყურებოდა ვიზუალურადაც ძალიან ისე ცირი ასაკი გამიკვირდა, ძალიან დამინტერესდა რატო იყო ეს ბავშვი აქ და რატო ჰქონდა, რატო არ მოხდა თქვათ მედი ექიმების ჩარევა. აღმოჩნდა რომ იქ არ იყო სამკურნალო საშუალებები, არ იყო პრეპარატები, ეს ბავშვი სიცხისგან იწვებოდა. მე რა თქმა უნდა ჩემი საქმე მივატოვე, გადავდე სასტრაფო წესით, გამოვიძახე ჩემი ერთ-ერთი ადვოკატი, ამოვწერეთ უფასო ორდერი. პოლიციას ბავშვების წინააღმდეგ ერთადერთი ნივთკიცება ჰქონდა, რომელიც დავითის სახლიდან იყო ამოღებული. ეს იყო უთო, რომლის გამოშვების თარიღი 1984 წელია. უთო იმდენად ძველი იყო, რომ მას ელექტროენერგიაზე შესაერთებელი სადენიც აღარ ჰქონდა. თვითონ დავითი დაბადებულია 1989 წელს, უთოს წარმოებიდან 5 წლის შემდეგ. ამ ნივთკიცების ამოღების ოქმს ხელს აწერს ვაგარშაკ ლორის რუსო. აღნიშნული დოკუმენტი ჩატარებული საგამოძიებო მოქმედება ბუნებაში არ არსებობს, ასე ვთქვათ. შემდგომში უკვე გამოიკვეთა, რომ აი ეს საგამოძიებო მოქმედება არ იქნა, არ ყოფილა ჩატარებული და უბრალოდ დოკუმენტი შედგა და აი ამ დოკუმენტზე აქ ხელი მოწერილი ზუსტად აი ამ ლორის რუსოს. არ არსებული ქურდობის ფაქტზე შედგა არარსებული საგამოძიებო მოქმედებების ოქმები. აი ამის თქმა მინდა და ნუ ეს აგენტები მათის ჩეული წესია, აი ესეთ საქმეებზე ხელის მოწერა, მათ ეს არ უჭირთ. საქართველოს პროკურატურამ გაითვალისწინა დამცველი შუამდგომლობა. საპროცესო მოქმედებით ბავშვების უდანაშაულობა დადგინდა და საქმე შეწყდა. ჩვენი
მოსაზრებით. დიდი გამოცდილების მქონე ადვოკატმა ოთარ ბერიშვილმა გამოსცა წიგნი ადვოკატის სადაგი დღეები, სადაც თავისი საადვოკატო საქმიანობის კონკრეტული შემთხვევები აღწერილი. წიგნში სამი სხვადასხვა საქმეა მოხსენიებული, სადაც დაზარალებული ვაგარშა გაიკის ლორის რუსოა. არქიტექტორ ცანავას საქმე. ფაქტიურად ცანავას ფული არაუხია. Იქ სხვა იყო მისი თანამშრომელი. იზგაბა მახეშია ვაგარშა რუსო. Მერე იმის მეშვეობით ცანავა 1999 წელს თბილისში 20 კვადრატული მეტრი მიწის შესასყიდად არქიტექტურის სამსახურის თანამშრომელ ტიტე ხავთას ქრთამისახით $5000 გადასცა. ხავთასმა განაცხადა, ეს ფული სამსახურის უფროსის, თამას ცანავასთვის უნდა მიმეცაო, თუმცა თანხა საკუთარ სახლში შეინახა. ეს ყველაფერი შეზღუდული იყო შირენგან საქმეთა სამინისტროს იმ მუშაკების მიერ, რომელთა აგენტის გახდათ ეს ვაგარშა რუსო. ეს იყო ქრთამის პროვოკაცია. Сисли самарцис данашаулис провокация сахмезе цалке данашаулия Цанава сасамართლომ წელიწადი და 6 თვით, ხოლო ხავთას 2 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. საქმის მასალებიდან ირკვევა, რომ 2000 წელს გიორგი კურკუმული დიდუბე ჩუღურეთის სასამართლომ ქრთამის მიცემის წაქეზების ბრალდებით გაასამართლა. ამ საქმეშიც დაზარალებული ბაგარშა კლორის რუსოა. კურკუმული და ვაგარშაკი ერთმანეთს რკინიგზის გადაზიდვის სამსახურში შეხვდნენ, სადაც კურკუმული რიგით თანამშრომლად მუშაობდა. ცისტერნების დაქირავების განზრახვით ვაგარშაკმა კურკუმულს მიაკითხა, რომელიც თანხმობის მისაღებად ზემდგომთან გაგზავნა. ჩაშლილი გეგმის გამო ქრთამის აღება არავის დაუდასტურდა, ხოლო კურკუმული კი წაქეზებისთვის დაისაჯა და ჯარიმის გადახდა დაეკისრა. გიორგი კურკუმულმა ინტერვიუზე უარი განგვიცხადა, რადგან ამ ფაქტის გახსენება არ სურს. ქუთაისის სასამართლოს არქივში ჩვენ ზაურ ხარაბაძის საქმე ვიპოვეთ. მოქმედება კოპიტნარის აეროპორტში ხდება. 2000 წლის 16 აპრილს სამსახურებრივ მოვალეობას ვასრულებდი აეროპორტში. გამოცხადდი თავის დროზე თანამშრომლებთან ერთად. როდესაც დაფრინდა თვითმფრინავი რეისი, მე უნდა შემესრულებია გამეკონტროლებინა, მაგალითად საწვავის აღება, რამდე ჩაისხამდა და ამე ფიქსირებია და შემდეგ თავისი პროცედურა ჩატარებულიო. ამ თვითფრინავს მოსკოვიდან თბილისში მომავალი ვაგარშა კლორის რუსო ჩამოყვა და გასაყიდად 200 კილოგრამი კანფეტი ჩამოიტანა. ის სამასი ლარით ხელში მიადგა ზაურ ხარაბაძეს, რომელიც თვითფრინავთან იდგა. შემდეგ მოვიდა ის ჩემთან და ჩამიდო ჯიბეში რაღაც იგი და მითხრა, რომ აქ 300 ლარია. ორ წუთში მე დამაკავე. ხარაბაძესაც ადვოკატი ოთარ ბერიშვილი იცავდა. ბილიში მოდიოდა, კამფეტებს რა უნდა ქუთაისში. ქუთაისში ჩაიტანავითო. იქ ეს ხარაბაძე გამოიჭირა. შესთავაზა ფული. იმან არა იყო, მაგრამ ჩაუდო რაღაც ხერხებით. მერე პოლიციის მუშაკებმა, რომლებსაც ხარაბაძის დაკავება უნდოდათ, მოახერხეს ის, რომ შეაკოწიწეს საქმე. ქრთამის აღების ნიადაგზე. წინასწარმა გამოძიებამ და სასამართლომ დაადგინეს, რომ ზაურ ხარაბაძეს ბარგის გასაცემ სექტორთან კავშირი ან მოლაპარაკება არ ქონია. თვითონ კი ბარგის გატანა არ შეეძლო. პროკურატურამ სასამართლოს ვერ განუმარტა, რაში აიღო ქრთამი ხარაბაძე. მოსამართლემ განაჩენში ჩაწერა. ზემოაღნიშნული საჭიროებდა ყოველ მხრივ სრულ და ობიექტურ გამოძიებას, რაც გამორიცხავდა განსაჯელი მხარის დაეჭობას იმაში, რომ რუსოს მეშვეობით სამართალდამცავმა სამსახურმა მის მიმართ განახორციელა პროვოკაცია და რომ ვაგარშა რუსო არის თანამდებობის პირებზე დაგეშილი პროფესიონალი პროვოკატორი. დავადგინეთ, რომ აქ არა აქვს რეალურად დანაშაულ საქმე, მაგრამ ისეა გაჭედილი ეს საქმე გამოძიების მიერ. შეწყვეტა შეუძლებელი შეიქმნა და მაინც იმისათვის, რომ არ წვადი და ეწვა და არ ჩამფური, მოსამართლემ პირობით საჯელი მისცა და არ დაუპატიმრებიათ ეს კაცი ხარაბაძე. ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ ხარაბაძე ქრთამის ნაწილში გაამართლა და დაადანაშაულა სამსახურეობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მცდელობაში, რადგან მან თანამშრომლებს დაავალა ლორის რუსოს დახმარებოდნენ გამბაჟების პროცედურის დაჩქარებაში. ხარაბაძე მიიჩნევს, რომ მის დაკავებას სულ სხვა მიზეზი ჰქონდა. დაძაბული სიტუაცია იყო საერთოდ აეროპორტში, იმიტომ რომ 3-4 სამსახური მუშაობდა, შინაგან საქმე სამინისტრო, უშრება, პოლიცია, ესე ყველა თავის ფუნქციები ჰქონდა, მაგრამ ამათ ხელმძღვანელობდა კიდე ყოფილი უფროსი.
რომელმაც რამდენიმე ჯერ დამიბარა კაბინეტში. დაქვეითების შემდეგ მე კინგზის უფროსი იყო და მეუბნებოდა რომ მე ყოველთვიურად უნდა მეხადა 1000 მანეთ ლარი. ამის შესაძლებლობა მე საერთოდ არ ფუნდა და არც ვაკეთებდი ისეთ რამეს რომ ეს გადამეხადა. ქარელის რაიონის სოფელ ლენთეჩი ჩვენ ლორის რუსოს ყველაზე ადრეული მსხვერპლი ვნახეთ. სულიკო ხეთაგური დღეს საკუთარ მეურნეობას ეწევა. პროფესიით ის ჟურნალისტია და წლების წინ ქარელის რაიონული გაზეთის ოქტომბრის გზის კორესპონდენტი იყო. როდესაც მისვრის მიზეზი ავუხსენით და ვაგაშაკი ვუხსენეთ შეცბა. არაფერი საერთო არ მაქვსო. შემდეგ კი მოგვიყვა რომ ამ ამბავმა მის ცხოვრებას უდიდესი დაღი დაასვა. არაწყობდა ეს რაიკოპს თვითონ მილიციას, რომ ასეთი მწვავე პუბლიკაციებით გამოდიოდი და ვამხელდით ხოლმე სავაჭროში არსებულ დარღვევებს. 21 წლის წინ 1996 წელს გაზეთის რედაქციაში ვაგაშაკ გაიკიძე ლორის რუსო მასაც ეწვია. შესთავაზა რომ ჩემს სახინკლიში არ შემოხვიდეთ და პატივს გცემთო. ამაზე მიიღო ძალიან ცივი უარი. ცივი უარი მიიღო. ძალიან უხერხვა კინაღამ გავაგდე რედაქციიდან, ოთახიდან უბრალოდ. ხო და მე კარგიო და გავიდა. იმისი გასვლა იყო და შემოწვინე კიდევაც სამართალდამცავი დანცავი ორგანოები. ლორის რუსო მაშინაც ჩვეული წესით იმოქმედა. ამაში მოახერხა იმან რომ დაბლა სხვის სამუშაობა გიდის ბოლო უჯაში გამღებული იყო, ისე ჩააგდო იქ ფული. არ გაინძრეო ადგილზე გავშიშდი რა თქმა უნდა, რაღაცა სპეციალური ის ქონდა დღესაწყო დამანათეს, არაფერი და მთელი ანაბეჭდები ქონდა ხის ხელის ამის ჩამონართვა. ხო და დაიწყეს ფულის ძებნა და სხვა მუშაკის მაგიდაში იპოვეს დაბლა ჩადებული. და გვაკავეს ის მუშაკი იქ იმ დროს იმყოფებოდა. არიყო, არა, არიყო. მარტო მე ვიყავი ოთახში. საბჭოთა პროკურატურამ დაკავებული ჟურნალისტები ორ კვირაში გაათავისუფლა და ბრალის დაუდასტურებლობის გამო საქმე შეწყვიტა. ჩვენ მოვიპოვეთ ინფორმაცია, რომ ვაგაშაკის ერთ-ერთი ბოლო საქმე მარნეულის სასამართლოს არქივში ინახებოდა. სასამართლოში ვნახეთ სისხლის სამართლის საქმე მამუკა ალავიძის წინააღმდეგ. საქმის მასალების მიხედვით შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ მალხას ჩიკულაძის ხელმძღვანელობით 2006 წლის 18 სექტემბერს მარნეულის პოლიციის მიმდებარე ტერიტორიაზე ამავე პოლიციის თანამშრომელი მამუკა ალავიძე დააკავა. ბრალად მას $500 ქრთამის აღება წაუყენეს. ბრალდების მიხედვით ალავიძე მარნეულის პოლიციიდან გამოიტანა ინფორმაცია, რომელიც შეიცავდა ორ ნარკოგამსაღებლის გვარს, სახელს და მისამართს და ვინმე გოგოლაშვილს მიჰყიდა. გოგოლაშვილს ეს ინფორმაცია სჭირდებოდა წინასწარ პატიმრობაში მყოფი ნათესავისთვის, რომელიც ინფორმაციას მიაწვდიდა პროკურატურას და სანაცვლოდ მიაღწევდა საპროცესო გარიგებას. სულ სხვას ამტკიცებდა დაცვის მხარე. მამუკა ალავიძის მტკიცებით მას ინფორმაცია გადასცა ვინმე ვაჟა მაისურაძემ და სთხოვა გოგილაშვილისთვის მიეყიდა $500 და დაპირდა, რომ თანხას შუაზე გაუყოფდა. ვაჟა მას უთხრა, გვარებს და მისამართებს მე ჩაგაწერინებ, მაგრამ მე ნუ გამომაჩენ, ახლობელია და ფულს ვერ მოვთხოვო. გამოძიება სალავიძე უმტკიცებდა, რომ ის მარნეულის პოლიციაში არასრულწლოვანებს კურირებდა და ნარკოგამსაღებლებზე ინფორმაცია ვერ ექნებოდა. ის აცხადებდა, რომ მისი დანაშაული იყო თაღლითობა და არა ქრთამის აღება. ამის დასამტკიცებლად ის აყენებდა შუამდგომლობას გამომძიებელ მაისურაძესა და პროკურორ ფერაძის წინაშე, რომ გამოეძიებინათ ვაჟა მაისურაძის მონაწილეობა დანაშაულში. ასევე მოეხდინათ დალუქული ტელეფონისა და სიმბარათის დათვალიერება. მაგდისა და ჯეოსელის ოფისებიდან გამოეთხოვათ მონაცემები. ალავიძე ყოველთვის ერთი და იგივე პასუხს იღებდა. შუამდგომლობა უარყოფილ იქნას უსაფუძვლობის გამო. ჩვენ გავარკვიეთ, რომ ხსენებული ვაჟა მაისურაძე იგივე ჩვენთვის კარგად ნაცნობი ვაგარშაკ გაიკიძე ლორის რუსოა. აღმოჩნდა, რომ ის გენინსპექციის მიერ დაგეგმილ ზოგიერთ სპეცოპერაციაში დედის ოლია კოსტას ასული მაისურაძის გვარს იყენებდა. რაც შეეხება სახელს, მას ახლობლები ისედაც ვაჟად მოიხსენიებენ. ვაგარშაკი თავდაპირველად ზაურ ხარაბაძესად მაისურაძედ გაეცნო. ჩვენ ვაგარშაკთან შეხვედრა მოვისურვეთ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ის მითითებულ მისამართზე არ ცხოვრობს და არც არასოდეს უცხოვრია. ის არც სასამართლოებზე ცხადდება. მრავალგზის დაზარალებულისთვის კითხვის დასმა შეუძლებელია. მამუკა ალავიძე ქრთამის აღებისთვის გასამართლდა. მას გაუფორმეს საპროცესო შეთანხმება და მიუსაჯეს 4 წლი თავისუფლების აღკვეთა და 10000 ლარი ჯარიმის გადახდა. ის ამჟამად ავჭალის კოლონიაში იხდის სასჯელს. სწორედ ამ კოლონიაში ვაგარშაკის ანგარიშზე კიდევ ერთი პოლიციელია, რომელმაც თავისი ამბის გახმაურება ვერ გაბედა. გენინსპექციის და ვაგარშაკის ნაყოფიერი თანამშრომლობის შედეგად კი ავჭალის კოლონიის ბინადართა რიცხვი თანდათან იზრდება.